ახლა მე გაჩვენებ 9 აპრილის ქუჩაზე როგორი მობილიზებაა სპეცრაზმის. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ქვევით რამდენი სპეცრაზმელია და ამავდროულად კიდევ აი შორია კადრი, მაგრამ თქვენ ხედავთ როგორ გამოყავთ დამატებით სპეცრაზმის დანიშნულების წარმომადგენლები. წყლის ჭავლის მანქანა დგას, გამოფრთხილებელი მანქანა დგას აქვე და ამატებენ სპეცრაზმის წარმომადგენლებს. ხა რატომღაც პოლიციელები უკან დააბრუნეს, ასე შეგიძლიათ ნახოთ. და რა ხდება, ვერ გავიგე. სავარაუდოდ უნდათ, რომ პარლამენტის წევრები, ოცნების წევრები გაიყვანონ, მაგრამ ისეა ჩაკეტილი, რომ ვერ მოახერხებენ გასვლას. ისე არის 9 აპრილის ქუჩის შესასვლელთან გროვდება პოლიცია და თუმცა უნდა იყოს, რომ აქციის მონაწილეები აქ არ არიან. აი უკვე ხედავთ რომ ის გოგო გაათრიეს, ერთი გოგო გაათრიეს ძალით. პოლიციის თანამშრომელი მიადგენს პატარა გოგონას. უბრალოდ ვერ ხედავ ვინ არის სახეზე. ნახეთ, უყურეთ, უყურეთ რა ხდება. პოლიცია დაერი ახალგაზრდებს. არ ვიცი როგორ ჩანს შენს კადრში, მაგრამ ვცდილობ რომ მივწოდე და ვაჩვენო. გუშინ ბიძინა მისცა ამათ ლეგიტიმაცია და ყველაფერს იკადრებენ დღეიდან. ყველაფერს იკადრებენ დღეიდან. ბიძინას მონები და მგზავრები ესე.